განხილვა გვიან ღამემდე გაგრძელდა. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. 65-ე საოლქო საარჩევნო კომისიაში საჩივრების განხილვა გუშინ გვიან ღამემდე გაგრძელდა. დარღვევების შესახებ საარჩევნო უბნებიდან შემოსული განცხადებების განხილვას ხმაურის გარეშე არჩაულია. ფოთის საოლქოში საერთო ჯამში 10 საჩივარი შევიდა. მათი უმრავლესობა თავისუფალი განვითარებისა და უფლებათა დაცვის ასოციაციის წარმომადგენელს ელისო ჯანაშიას ეკუთვნის, რომელიც ნომერ პირველ უბანზე აკვირდებოდა საარჩევნო პროცესს. ყველა საჩივარი საოლქომ განიხილა, თუმცა არც ერთი არ დაკმაყოფილდა. მათი განცხადებით მიზეზი მტკიცებულების არ ქონა. ასევე ყველა განცხადება საარჩევნო კოდექსის დარღვევითაა შედგენილი. 4 რეგისტრატორი მწყობრი დათვალიერ ისო გამოყვანილია სახე მე არ ვიცი ხელი შეება 4 რეგისტრატორი საოლქოს თავმჯდომარისგან მიღებული არაერთი გაფრთხილების შემდეგ რეგლამენტის დარღვევის გამო ელისო ჯანაშიას ხდომიდან გაძევებული ქნა. მან სატელევიზიო კომენტარზე უარი განაცხადა. საოლქო საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ საჩივრის განცხადებლებს კომისიისთვის არც ერთი მტკიცებულება არ წარუდგენიათ. როგორ მიეცეს თავზე გადაახიეო? ჩაწერილი მაქვს ფათაშვილის ბატონზე. შეგიძლიათ წარმოდგენ, ეხა თქვენ რა თქმა უნდა თქვენ რომ დაიჯერეთ. ესე იგი არ გაქვთ. მაშინ. როგორ? ამგან ამწუთას არ გაქვთ ან? ამწუთას ეხლა უბრალოდ უაზრად მივიჩნიე და საჩივრის ავტორი თუ საოლქო საარჩევნო კომისიის განხილვის შედეგს არ ეთანხმება, მას კანონით უფლება აქვს საჩივარიც სასამართლოს მიმართოს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ელისო ჯანაშიას ამ საკითხთან დაკავშირებით სატელევიზიო კომენტარი თხოვა, მან უარი განაცხადა. განვაგრძობთ გამოშვებას.